არ დამავიწყდება სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ესეთი საოცარი სიტყვები, რომ გაემზადეთ ჩემო საყვარელო ზეცაში უკვე წდება, ვინ მარჯვენი დადგება უფალთან და ვინ მარცხენი, ესწრაფეთ სინანულით, ესწრაფეთ სიყვარულით ღმერთისა, ესწრაფეთ იმისთვის, რომ მარჯვენი დადგეთ უფალსთან, ესწრაფეთ ამისთვის. Რა არის ამისთვის გასაკეთებელი? ძალიან ბევრ ადამიანებს ვეუბნები, რომ მოინანიეთ, მიდით უფალთან, აღსარებათ თუ შენ დააიე ზოგიერთი იძახის, რა უნდა თქვა, მე ბევრი ცოდები საერთოდ არ ჩამიდენია, ეს არ გამიკეთებია და ძალიან დიდი ბოდიში. როგორ არ ჩაუდენია ადამიანს ცოდვილი? ყველა ჩვენსაც მაგარი ცოდვილები ვართ და უღირსები ვართ და დაცემული გვაქვს ბუნება და ყოველწუთში ვცოდავთ უფლის წინაშე. მაგრამ არ უნდა ადამიანებმა წარმოიდგინონ, რომ არსებობს ეს ჯოდოხეთი და გადრო გადავრჩეთ უფალთან უნდა მივიდეთ. Სწორედ აი ღმერთია სიყვარული, ვინც უნდა გადაგვარჩინოს და ვინც მარადიულ სასუფეველში უნდა შეგიყვანოს, ამისთვის მოვიდა უფალი და ამისთვის ეწამო, რომ განგვახტოს და გავდაგვარჩინოს აი ამ მდგომარეობისგან. ყველა გვინდა რომ ცხონდეთ ამისთვის, გავერთიანდეთ ქრისტეს სიყვარულში, რათა ერთობით, ერთითა გულითა და ერთითა სულითა მარაჯამს ვადიდებდეთ მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აზდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.